განვაგრძობთ შეწყვეტილ საუბარს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი სახეობაა მოძღვრების გადაცემისა, ანუ მოძღვრების განმარტებისა, იმიტომ რომ ჩვენ პირადად, როდესაც გადაცემაზე ვსაუბრობთ, მოძღვრების გადაცემაზე, ყველგან გადაცემას განმარტების მნიშვნელობით ვიყენებთ, იმიტომ რომ სხვა მნიშვნელობა საეკლესიო ტრადიციაში ტერმინ გადაცემას არასოდეს ჰქონია. თუ რაიმე გადავცემთ, განუმარტავთ კიდეც მას და შეიძლება ჩვენ არც უმატებდეთ რაიმე იმას, რასაც მოძღვრების გადაცემა გულისხმობს, მაგრამ აუცილებლად ჩვენამდეა მაშინ გადმოცემული განმარტებითად. განმარტების გარეშე, შინაარსის წვდომის გარეშე მოძღვრების გადაცემა არ არსებობს. იმიტომ რომ ეკლესიური ხაზი ყოველ ლითურთ და ყოველგვარად გამორიცხავს ყოველგვარ მაგიურობას, ეზოტერულობას, ელიტარულობას ჭეშმარიტების წვდომაში. ჭეშმარიტება კვლავ აღნიშნავთ ეკლესიური სწავლებით ყველასთვის არის განკუთვნილი, ვინც ინებებს და იღვაწებს ამისთვის. და მათ როდესაც მოძღვრება გადაეცემათ, გადაეცემათ მოძღვრება განმარტებული, ამას შეიმეცნებენ ისინი, ამას შეითვისებენ და ამასვე გადასცემენ სხვებს. ოთხი სახეობა გამოიყო, როგორც ვნახეთ. ერთი გახლავთ წერილობითი სახით მოძღვრების გადაცემა, მეორე ზეპირი სახით, მესამე ეკლესიის წმინდა შვილის საიდუმლოს გზით და მეოთხე სახეობა პირადი მაგალითის მიცემით, ამას სხვაგვარად ასე ეწოდება, თვითშეწირვითი, მსხვერპლშეწირვითი პიროვნება, რომელიც მოღვაწეობს ქრისტიანული ჭეშმარიტების შესაბამისად და მაცხოვრის მიბაძვით ქრისტესებრ, ის, რა თქმა უნდა, შემწირველობს კიდეც ამ ჭეშმარიტების მიმართ, საკუთარ მოღვაწეობას, საკუთარ ღვაწლს მსხვერპლად სწირავს და ნიმუში ხდება სხვათათვის. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ეს ძირითადად, რა თქმა უნდა, გულისხმობს მარტვილურ მოღვაწეობას, ანდა იმგვარ სათნო ცხოვრებას, რაც მომდევნო თაობებისთვის მაგალითი ხდება, თქვათ, მეუდაბნოე მამებისა და სხვა. მაგრამ უნდა დავძინოთ, რომ საკუთრივ ლიტერატურული მოღვაწეობაც, ასევე, ესე იგი, თუნდაც იმავე წერილობითი ძეგლების შექმნაც, მსხვერპლის გაღება და ესეც ნიმუშის მიცემაა თაობებისთვის. მოღვაწეობის ყველა სახეობა ნიმუშია თაობებისთვის და რიგში ბოლოს ეს იმიტომ მოათავსეთ მოძღვრების გადაცემის სახეობათა შორის, რომ ყველა სხვა სამ სახეობას აერთიანებს. პიროვნება ნიმუშის მიმცემი შეიძლება გახდეს სხვათათვის წერილობითი სწავლებების გზით, წერილობით რომ მოღვაწეობს ის, ზეპირი ღვაწლის ჟამს, როდესაც ის დადის, მოგზაურობს, სამოციკულო მოშურნეობა, ასეთი ტერმინი არსებობს დადებითი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, მოშურნეობისა, სამოციკულო მოშურნეობა აქვს აღებული და ღვაწლს წევს სხვათა დასანახად. რა იმგაგებთ, რომ სხვას თავი მოაჩვენოს, სხვები ხედავენ მას, როგორც ხორცშესხმულ ნიმუშს ჭეშმარიტების გამო მოღვაწეობისა, ჭეშმარიტებისთვის ბრძოლისა და მრავალნი, რა თქმა უნდა, შემდეგში მიემსგავსებიან კიდეც მას. საეკლესიო საიდუმლოებითი გზით მოძღვრების გადაცემაც ასევე, რა თქმა უნდა, მსხვერპლშეწირვითია. სამღვდელო მოღვაწე უდიდეს ძალისხმევას იჩენს საიდუმლოთა აღსრულების ჟამს და საკუთრივ მსხვერპლშეწირვა სწორედ სამღვდელო მოქმედების ჟამს ხდება შესაძლებელი, იმიტომ რომ ზიარება, წმინდა მსხვერპლის გაღება, როგორც ერთადერთი და ნამდვილი და ბუნებითი მსხვერპლი და სხვა არაფერი პირდაპირი აზრით, საეკლესიო აზრით, მსხვერპლად არ შეიძლება ითქვას, მხოლოდ მიმსგავსებულად გადატანით მნიშვნელობით შეიძლება ამგვარი რამ ითქვას, როგორც მაგალითად ვამბობთ, რომ ადამიანი პირად მოღვაწეობას მსხვერპლად სწირავს, მაგრამ ერთადერთი და ნამდვილი მსხვერპლი, ეს გახლავთ, წმინდა ზიარება და შესაბამისად დლობა და შვიდი საეკლესიო საიდუმლო, რომელიც სწორედ ღვთლობაში შედის, ასევე ღვთლის გარეშე საიდუმლოებს ვერავინ შეასრულებს ეპისკოპოსის კურთხევით და ეპისკოპოსიც ღვთელია ამ აზრით, რა თქმა უნდა, ანუ ღვთლობის საიდუმლო ეს ყოველივე, ესეც მსხვერპლშეწირვითია. როდესაც ჩვენ ვამბობთ მაგალითად, რომ პიროვნებამ შეიძლება რაღაც ლიტერატურული მოღვაწეობა გასცეს და მსხვერპლად გაღებად ჩაეთვალოს ეს, შეგვიძლია ამის შესანიშნავ ნიმუშად მოვიტანოთ წმინდა კირილე ალექსანდრიელის სახელგანთქმული განმარტება იოანეს სახარებისა. როდესაც ის მიმართავს ადრესატს, რომელმაც დიდი ენერგია გამოიჩინა, რომ როგორმე დაეთანხმებინა კირილე ალექსანდრიელი ამ გამორჩეული ღვაწლისთვის, რომ განემარტა მისთვის იოანეს სახარება, კირილე ალექსანდრიელი ბოლოს დათანხმდა და ასეთი რამ თქვა: რამდენადაც უკეთილმოყვარესო ძმაო, მარწმუნე მე, დამაჯერე მე, რომ შევდგომოდი ამ ღვაწლს, გავიღებ შესაწირავს, როგორც ბაგეთა ნაყოფს და ძღვენს თქვენდამი და შეუდგები იოანეს სახარების განმარტებას. ესე იგი, თავის ამ განმარტებებს, ამ წერილობით, ეს წერილობითი შრომა, ეს ამბიონიდან არ წაკითხულა მისგან, ამ წერილობით შრომას ის თვლის ნამდვილ შესაწირავად, ნამდვილ
საუფლო ძღვენად მისგან გაღებულად. ესე იგი, ეს ამ შემთხვევაში თვითონ ის წერილობით რაც წერია, ეს თავისთავად მოძღვრების გადაცემა, როგორც აღნიშნეთ, რომ ესა წერილობითი გადაცემა მოძღვრების, მაგრამ საკუთრი მოღვაწეობის სახეობა, მოღვაწეობა, ესეც თავისთავად არის მოძღვრების გადაცემა, როგორც პირადი მაგალითი და პირადი ნიმუში. ერთ-ერთი ადრეული პერიოდის საეკლესიო მოღვაწე ამბობდა: მე ბევრი რამ არ მესმოდა ქრისტიანთა მოძღვრებისგან, მაგრამ როდესაც უშიშარა და ახოვნად ვიხილე ისინი ღვაწლში, განსაცდელთა წინაშე, სიკვდილის თვალწინ, ვირწმუნე მაშინ, რომ ფუჭი და არაჭეშმარიტი საქმისთვის ისინი აესოდნენ ახოვანებას, ვერ იტვირთებდნენ. და უმრ შემდეგ უფრო ცლად აღწერს: ამ პირადმა ნიმუშმა აღაფრთოვანა ის და ამის გამო გახდა ქრისტიანი. მსგავსი ფაქტები არის აურაცხელი, და თუკი ქრისტიანად გახდომა სხვა არაფერია თუ არა მოძღვრების მიღება, მაცხოვნებელი სწავლების მიღება და მაცხოვნებლობის წიაღში შესვლა, შესაბამისად, როგორც ხედავთ, პირადი მაგალითი ყოფილა ერთ-ერთი უაღმატებულესი სახეობა მოძღვრების გადაცემისა. როდესაც ამ სახეობათა შესახებ ვისაუბრეთ, ამჯერად რამდენიმე სიტყვით შემოკლებულად შევეხებით საეკლესიო ლიტერატურის ჟანრობრივ სისავსეს. ესე იგი, ამ ოთხი სახეობიდან ჩვენ გამოვყოფთ ამ შემთხვევაში პირველ სახეობას, მოძღვრების წერილობით გადაცემას, რომელიც არის იგივე საეკლესიო ლიტერატურა, და ვიდრე კონკრეტულად დავიწყებდეთ ცალკეულ ეპოქებზე გარკვეულ საუბარს, შევეხებით იმ ჟანრობრივ სახეობებს, რაც ერთ დიდ საეკლესიო სისავსეს ქმნის ლიტერატურული თვალსაზრისით. ყველა ენაზე, ყველა მართლმადებლური ქრისტიანული ლიტერატურის ენაზე, ეს ქართული იქნება, ბერძნული, რუსული თუ სხვა, ჟანრობრივი ნაირსახეობანი საეკლესიო ლიტერატურისა ბუნებრივად არსებობს. მაგრამ როდესაც ჟანრობრივ ნაირსახეობებს ჩვენ ხაზს უსვამთ, პირველი და არსებითი ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ეს მხოლოდ ვითარების და მიხედვით განსხვავება ფორმისა, რაც ამა თუ იმ საეკლესიო ძეგლს სულიერად არასოდეს არ განასხვავებს. მოძღვრება შეიძლება გადაცემულ იქნეს ეპისტოლარული ჟანრით, ეპისტოლის გაგზავნით, შეიძლება გადმოცემული იქნეს საკუთრივ ეგზეგეტური ჟანრით, და ამაზე, როგორც ერთ-ერთ ჟანზე ჩვენ, როგორც აღნიშნეთ უკვე წინა საუბრებში, საგანგებოდ ვისაუბრებთ, შეიძლება დოგმატიკის ან დოგმატური ჟანრის ენაზე, პოლემიკის, ასკეტიკის, ლიტურგიკის, ჰაგიოგრაფიისაც კი, ესეც ერთ-ერთი სახეობა, ერთ-ერთი ჟანრია მოგესალმებით, მაგრამ ამ კუთხით სწორედ ერთ-ერთი გამოთქმითი ენაცაა ჭეშმარიტების, საეკლესიო ჭეშმარიტების უწყების ერთ-ერთი ენაც გახლავთ. აი, ყველა ამ ენაზე შეიძლება ითქვას, გამოითქვას მოძღვრება, მაგრამ მოძღვრება მხოლოდ ფორმით განსხვავდება ამ შემთხვევაში, რომ ეპისტოლე ფორმით აბსოლუტურად სხვა, ვიდრე დაუშვათ ეგზეგეტური თხზულება, ანდა დოგმატური შრომა და სხვა. მაგრამ არსი ყოველთვის ერთია. ჩვენ ჭეშმარიტებას იმის შესახებ, რომ ვთქვათ, მოიხსენოთ დოგმატი, ყველაზე აღმოდებული დოგმატი, ერთარსება სამპიროვანი ღვთის შესახებ. აი, ჭეშმარიტებას ამ დოგმატის შესახებ ქადაგებისას, ქადაგებლური ფორმით ვიტყვით მრავალათასიანი აუდიტორიის წინაშე, თუ წერილობით, ღრმა დინჯი ანალიზით და წყაროების მოხმობით დავასაბუთებთ დოგმატურ შრომაში, თუ ამ დოგმატისთვის ასკეტურად ვიღვაწებთ და განვადიდებთ ამ დოგმატზე, ეს დოგმატი იქნება ჩვენი შემშველებელი და ჩვენი რაღაცნაირად ნუგეში საფუძველი, რომ დიდნი და დიდნი სათნოებითნი ღვაწლი აღვაცნო, ასკეტური ღვაწლი ვიტვირთოთ, თუ ლიტურგიკულ მსახურებაში სწორედ ამ დოგმატის გამო დავშვრებით ღვაწლის შინაარსით, თუ სხვა, თუ მარტვილურ მოღვაწეობას სწორედ ამ დოგმატის დასაცავად შეუდგებით, იმიტომ რომ მას არასოდეს არ უარყოფთ. ესე იგი, როგორი სახეობაც არ უნდა იყოს, შინაარსი ერთია, როგორც ხედავთ, დოგმატი ყოვლადწმიდა სამების შესახებ, ისევე როგორც დოგმატი განგაცებული ღმერთის, იესო ქრისტეს ორბუნებოვნების შესახებ, ეკლესიის შესახებ დოგმატი და სხვა. ესე იგი, რაც შინაარსია საეკლესიო მოძღვრებისა, ის შეიძლება გადაიცეს ქადაგების ენაზე, შეიძლება გადაიცეს ეგზეგეტური შრომის ენაზეც, დოგმატური თხზულებისა და სხვა. ფორმა განსხვავებულია, მაგრამ შინაარსი ერთია. ამას ჩვენ ხაზს უსვამთ იმიტომ, რომ საუბრობთ რა სხვადასხვა ჟანრის შესახებ საეკლესიო ლიტერატურის ისტორიაში, რა თქმა უნდა აუცილებლად გულისხმობთ, რომ ესაა მხოლოდ ფორმობრივი განყოფა, თორემ არსით ყველა ჟანრი, მართლმადებლური საეკლესიო ლიტერატურის უკლებლი ყველა ჟანრი არსითა და სულით ერთი და იგივეა, ერთი მთლიანობა, ერთი განუყოფლობა. მაგრამ რამდენადაც ფორმობრივი სახესხვაობა სრულიად აშკარაა, ხოლო საეკლესიო ტრადიციაში და ჭეშმარიტების წიაღში ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, იქ უმნიშვნელო არაფერი არაა. შინაარსი თავისთავადი მნიშვნელობაა, მაგრამ ამ შინაარსის გამოხატვის ფორმაც არ არის
უმნიშვნელო და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რა ფორმით გამოთქვამთ მოძღვრებას. შესაბამისად, მოძღვრების ამ ფორმობრივ გამოხატულებებსაც სხვადასხვაობას ფორმობრივ გამოხატულებებში რაც სწორედ ჟანრობრივი სახეობებია, ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ და საეკლესიო ლიტერატურა როგორც ერთი დიდი სისავსე მრავალფეროვნებისა ამ კუთხითაც შეგვიძლია წარმოადგინოთ. მრავალფეროვნებას და სისავსეს ხაზს უსვამთ არა მხოლოდ იმ მიზნით, რომ ეს ბუნებითად ასეა, არამედ იმ კუთხითაც, რომ სამწუხაროდ კარგახანია ჩამოყალიბებულია დიამეტრულად სხვა შეფასება საეკლესიო ლიტერატურის, სხვა გვარი გაგება მისი. კერძოდ, დამკვიდრებულ აზრად მიიჩნევა და ძალიან სერიოზულ წრეებშიც ეს აზრი სრულიად უპირობოა. წერილობითი პუბლიკაციებიც შეიძლება მკითხველი თვალს ადევნებს. არაერთაზროვნად გამოთქმულა ამ მხრივ ამ სამწუხარო გაუგებრობის თვალსაზრისით. კერძოდ, იმის შესახებ, რომ თითქოს საეკლესიო ლიტერატურა ესაა სრული მოკლებულობა ყოველგვარი მრავალფეროვნებისა, ესე იგი ერთ სახეობა, ერთ ფეროვნება თითქოს არის საეკლესიო ლიტერატურა, სადაც არ არის არავითარი აზროვნებითი სიახლე, არავითარი ძიებანი, არავითარი მრავალფეროვნება. რომ იქ თითქოს ყველაფერი ასე ესმით, რომ ერთხელ ვიღაცამ დააკანონა და ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ეს ყველაფერი თუთიყუშებივით უნდა გავიმეორო. თუ ეს მართლაც ასეა, მაშინ საეკლესიო ლიტერატურას არაფერი ფასი არ ჰქონია. ჩვენ ამაზე ნაწილობრივ უკვე ვისაუბრეთ, კითხვას ახსოვს, როცა დოგმატის რაობას განმარტავდით. საეკლესიო ლიტერატურისადმი ამგვარი გაგება გამომდინარეობს სწორედ დოგმატის, რას ნიშნავს დოგმატი, ამის ვერ გაგება. იმავე გაგებას გვთავაზობენ მავანნი და მავანნი დოგმატიკასთან დაკავშირებითაც, რომ დოგმატიკა სხვა არაფერია თუ არა რაღაც ჩარჩოები, საზღვრები, ყოველგვარი აზროვნების უარყოფა, მექანიკური პროცესი და სხვა. და კვლავ აღნიშნავთ, რომ ეს გამოთქმულია ძალიან სერიოზულ პუბლიკაციებში სერიოზული ხალხისგან, რომლებიც განწყობილებას ქმნიან თავიანთ მომხრეებშიც და ზოგადად ერშიც. ჩვენ ამ შემთხვევაში არავისთან პოლემიკის სურვილი არ გვაქვს. დოგმატიკის შესახებაც რომ საუბრობდით, მაშინაც არავითარი პოლემიკური განწყობა არ ქონია, მხოლოდ იმის გამოკვეთა გვინდა, რომ ეს ასე არ არის თვითონ პირების წინაშეც, იმიტომ რომ გარედან ხედვა არ ნიშნავს მოვლენის არსობრივ გრძნობას. შეიძლება ვინმესთვის გარედან მართლაც ასე სჩანდეს, მაგრამ თუ შემოვა იმ კარიბჭეში, რასაც საეკლესიო ლიტერატურა ეწოდება, ნახავს, რომ აქ არის უდიდესი მრავალფეროვნება, ფერადოვნება, მშვენიერების გამოვლინების აღუწყავი მრავალსახეობა და ისეთი სიცოცხლე აზრისა, აზროვნებისა, რაც არსად არ იპოვება დედამიწის ზურგზე. კვლავ აღნიშნავთ, რომ ეს მცდარი გაგება გამომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ იმიდან იქედან, რომ ამგვარი აზრის მქონე პირები საკუთრივ დოგმატთა მოწინააღმდეგენი არიან. ისინი თავისუფლების შეზუდვას ხედავენ იმაში, რომ არსებობს დოგმატი, რომელიც ჩვენ არ უნდა განუჩხრიკოთ. აი, ამისდამი, ამ აზრისადმი შეუგუებლობა განაპირობებს მათ უარყოფით დამოკიდებულებას საეკლესიო მოძღვრებისადმი. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, დოგმატი ესაა უსენაესი აზრით, თავად საღვთო აზრის, ღვთის სიბრძნის გამოცხადება. და თუ ადამიანს თვითმიზნურად არა აქვს ახირებული, რომ რაღაც განჩხრიკოს, რაღაც თავისი აზროვნების მიხედვით განსაჯოს და სხვა, რა მიზანდასახულობით უნდა ჩხრეკდეს ის ღვთისგან უწყებულ სწავლებას? ეს ხომ თავადი ჭეშმარიტებისგან არის ნაუწყები. აი, ამიტომ ვამბობთ, რომ დოგმატი ეს არის როგორც უზენაესი აზრისა და უზენაესი თავისუფლების წერილობითი და ტერმინოლოგიური გამოთქმა, ფორმულირება, რადგან ამგვარად ფასდება დოგმატი. შესაბამისად, ის არათუ ზღუდავს ადამიანს აზროვნებით თავისუფლებაში, არამედ მიუძღვის ჭეშმარიტი აზროვნებითი თავისუფლებაში. ჭეშმარიტი აზროვნებითი თავისუფლება, ბუნებითი აზროვნებითი თავისუფლება თავად ღმერთია და დოგმატი არის სწორედ ის სადინარი, საიდკენაც ადამიანური გონება მისი მეშვეობით აუცილებლად მიემართება, თუ კი ის, რა თქმა უნდა, საზღვრებს არ გადაუხვევს. და საზღვრების არ გადახვევა იმ მიზანდასახულობით კი არ იქნება, რომ თითქოს თვითმიზნურად ვიღაც აუცილებელ შეზღუდულობაში მოექცეს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ სიფრთხილის გამო, როგორც მშობელი შვილს გარკვეული მიმართულებით წაიყვანს, იმიტომ რომ იცის, რომ სწორედ ეს მიმართულება უსაფრთხო და სხვა ყველაფერი მისთვის შეიძლება საზიანო აღმოჩნდეს. ამგვარი გახლავთ საღვთო ჭეშმარიტების, როგორც სულიერი მშობელის მზრუნველობა კაცობრიობისადმი. ყოველი დოგმატი ესაა უდიდესი სულიერი მზრუნველობის, საღვთო მამაშვილური მზრუნველობის გამოხატულება კაცობრიობისადმი. გარკვეული კალაპოტის დაწესება მისთვის, შეთავაზება უფრო ზუსტად თუ ვიტყვით,
გარკვეული გეზისა, რომ არ გადაცდეს მას. თავისთავად ცხადია, ყველა ადამიანს რჩება თავისი პიროვნული ნება და უფლება, რომ საიდანაც უნდა იქეთკენ წავიდეს, იმიტომ რომ ძლაურებითად არასოდეს არ ხდება მისი მიმართვა ღვთისგან ჭეშმარიტებისგან. მაგრამ შეთავაზება, რომ ღმერთს ამის, ესე იგი ნებაყოფლობითი არჩევანის უფლება ჩვენთვის რომ არ მოეცა იმისა, რომ წავიდეთ ღვთივ დასახული გზით თუ არ წავიდეთ ღვთივ დასახული გზით, აქ რომ ძლაურებითობას ქონოდა ადგილი, მაშინ ეს კითხვა შეიძლებოდა დასმულიყო, რომ მე მინდა თუ არა მაინც მაიძულებენ გარკვეული გზით სვლას. ამგვარი რამ არ არსებობს, ამგვარი რამ რომ არ არსებობს ღვთისგან, ამის უდიდესი დადასტურებაა თავად ღვთისგან კაცება, იმიტომ რომ როგორც ეკლესიის მამები გვასწავლიან, ღმერთს რომ ძლაურებითი გზით მოენდომებინა ადამიანის გამოხსნა ეშმაკის ტყუებისგან, ის ამას რა თქმა უნდა თავისი ყოვლის შემძლეობით უეჭველად აღასრულებდა, მაგრამ ამას არ მოქმედებს უფალი, რადგანაც ის არა მხოლოდ ყოვლად ძლიერია, არამედ ამავე დროს ყოვლად სამართლიანიც. და რადგან ადამიანის დაცემა ნებაყოფლობით მოხდა, უკეთურებამ შესთავაზა მას დაცემა და ადამიანმა ნებაყოფლობით ინდომა ეს დაცემა, არც უკეთურებას არ მიუტაცია ის მძლავრებითად, შესაბამისად გამოხსნაც აუცილებლად ყოველთვის ნებაყოფლობითია, მაცხოვრისგან მოგვეწოდება გზა ცხონებისა და ჩვენზეა, რა თქმა უნდა, არჩევანი, რომ ვინებოთ ამ გზაზე სვლა. ამიტომ დოგმატი, როდესაც აი ამგვარად გაიგება, როგორც უდიდესი სულიერი მზრუნველობა, სულიერი სიცოცხლის მიწოდება კაცობრიობისადმი, რომ სხვა ფუჭ სნეულ საზრდოს არ მიეცეს ის და მხოლოდ ამით ცოცხლობდეს, არის არა მძლავრება, იმიტომ რომ მძლავრებითად ეს საზრდო კვლავ აღნიშნავთ, არავის არ მიეწოდება, არამედ მხოლოდ და მხოლოდ მშობლიური უდიდესი სიყვარულის გამოვლინება. და დოგმატის დანიშნულება რა? სწორედ ჭეშმარიტი თავადი აზროვნებისგან წაიყვანოს კაცობრიობა და იმ წიაღში, როდესაც საღვთო ჭეშმარიტებისა და განღვთობის საფეხურამდე აიყვანს მას, ადამიანის აზროვნება არის სრულიად თავისუფალი, ღონ თავისუფალი მხოლოდ სიკეთეში, მხოლოდ ღვთიურობაში, მხოლოდ დაუცემელობაში. თუ დაცემულობისკენ სწრაფვაა მაინც და მაინც თავისუფალი აზროვნება, თუ აი ამ გაგებით ადამიანისთვის სიფრთხილის გამოჩენა ღვთისგან ითვლება ძალმომრევობის გამოვლინებად, აი ეს რა თქმა უნდა უაღრესად მთარია, ეს ნებისმიერი მსმენელისთვის რა თქმა უნდა გამჭვირვალე იქნება. ამიტომ ხედვა საიდკენ იქნება, იმ გაგებაც იმგვარი არის. თუ კი საეკლესიო ლიტერატურა ასე იქნება დანახული, რომ თითქოს იქ ყოვლად უშინაარსო, ყოვლად უაზრონო რაღაცა მექანიკური ჩარჩოებია დადებული, თავისთავად ცხადია, ამგვარ აზრით გამართლება ექნებოდა. მაგრამ როცა საქმე პირიქითა, საქმე აბსოლუტურად საპირისპიროა და შინაარსიც ეგლისიო ლიტერატურისა საპირისპიროა, სწორედ ამის გამო ამბობთ და ეს დასკვნის სახით შეგვიძლია ვქონდეს ჩვენ დღევანდელი საუბრისა, რომ ჭეშმარიტი აზროვნებითი თავისუფლება, მხოლოდ თავისუფლება სიკეთეში, ღვთიურობაში, საღვთო ჭეშმარიტებაში, სუფევს მხოლოდ ეკლესიაში, საეკლესიო წიაღში, საეკლესიო ლიტერატურაში და შესაბამისად უდიდესი მრავალფეროვნებაც და მრავალფეროვნებაზე ჩვენ მომდევნო საუბარში გავმახვილებთ ყურადღებას და უდიდესი მრავალფეროვნებაც უზენაესი სიკეთეებისა სწორედ აქ იჩენს თავს.